თავისუფლების მოედანზე მხარდამჭერთა კოლონები თბილისის სხვადასხვა უბნებიდან შევიდა არნული სტადიონიდან ქართული ოცნების მხარდასაჭერად ცვლილებას. თავისუფლების მოედნის მიმართულებით კოალიციის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები დიდუბეში, ჩუღურეთსა და ნაძალადევში. ვახტანგ ხმალაძე, ვიქტორ დოლიძე და თია წოლუკიანი მიუძღვებოდნენ 10000-ობით მხარდამჭერი ქართული ოცნების დროშებით და ბანერებით ღმერთთა მოედნის დავლი თავისუფლების მოედანზე კოალიციის მხარდამჭერებს შეუერთდნენ. როგორც ლიდერები აცხადებდნენ, მოსახლეობის დღევანდელმა მხარდაჭერამ ცხადყო, რომ კოალიცია ქართული ოცნება 1 ოქტომბერს არჩევნებში დიდი უპირატესობით გაიმარჯვებს. Ჩვენი სამშობლოს ჭეშმარიტი აღმშენებლობისთვის და არა ფასადურისთვის. Აი ამის დემონსტრირება იქნება დღეს და ამის ოფიციალური გაფორმება მოხდება პირველში. მე ამაში ღრმად ვარ დარწმუნებული. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ უკეთესობა თქვენი მომავალი, ჩვენი თაობის მომავალი მე გაიზარდოთ. არ შეიძლება ასე ცხოვრება. ყველასაკის ადამიანი დღეს გამოსულა იმდენად გუჯარა, რომ თან უფლის წმედი გვაქვს პირველ რიგში. და დარწმუნებული ყველაფერი იქნება იმაზე კარგად, ვიდრე ყველას წარმოუდგენია. ის პოზიტივი, ის მუხტი, ის სიყვარული და სიკეთე, რომელიც ჩვენ დღეს ჩვენი თბილისის ქუჩებში და არა მხოლოდ ქუთაისში, სხვა ქალაქებში. Мы вдикро баре ძალიან ათელი მაგალითი კონსოლიდირებისა, რასაც ბიძინა ივანიშვილმა დაანონსა 27 მაისს. Ქართული ოცნების არცია საზოგადოების ნაწილი ავლაბრის მიმდებარე ტერიტორიიდან შეუერთდა რამდენიმე ათასი ადამიანი თავისუფლების მოედნისკენ ქართული ოცნების დროშებით და შეძახილებით გაემართა მსროლობაში მონაწილეობა საერო პირებთან ერთად სასულიერო პირებიც იღებდნენ.